რესპუბლიკური პარტიის ლიდერი დავით ბერძენიშვილი არის ჩვენი სტუმარი. ის ქუთაისიდან გვერთვება. ბატონო დავით, საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით, ქალბატონო თეანო. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო დავით, მეჭიაურთან დაპირისპირებას ღირებულებით კონფლიქტად აღიქვამდით, მაგრამ პრეზიდენტ მარგველაშვილთან და თავისუფალ დემოკრატებთან რაღაცეთი დრამატული ღირებულებითი აცდენები თქვენ არ გაქვთ. მიუხედავად ამისა, თქვენ მათი მხრიდანაც გახდით კრიტიკის ობიექტები. რით ახსნით იმას, რომ განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების და იდეოლოგიის ადამიანები თუ ჯგუფები ყველა ერთდროულად გიპირისპირდებათ რესპუბლიკელებს? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, სხვადასხვა პოლიტიკურ ფიგურას, ჯგუფს სხვადასხვა მოტივი აქვს რესპუბლიკელების ქმედების შეფასებაში. მე მაინც ვიქნებოდი უფრო ზომიერი და იმ პოლიტიკურ ძალებთან, ვისთანაც ჩვენ არ გვაქვს რაიმე არსებითი ხასიათის განსხვავება ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსზე, ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე, შენგენის ზონაში შესვლაზე, ევროკავშირთან ასოცირებაზე ერთი მხრივ და ნატოთი უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე მეორე მხრივ, ამ პოლიტიკურ ჯგუფებთან კონკურენტურ პოლემიკურ რეჟიმში ყოფნა წინასაარჩევნო კამპანიის დროს, ეს ბუნებრივია. ამასთანავე სულიად ნათელი არის, რომ ფსევდოპატრიოტები, ანტიდასავლელები, ლენინელები, სტალინელები, პრორუსები, დეკლარირებული, ნახევრად დეკლარირებული, ეს სულიად სხვა პოლიტიკური ძალა. დღეს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, პრინციპში, სამი მიმართულება ჩანს. ერთი არის პროდასავლური ხაზის პოლიტიკური პარტიები, ერთ-ერთის ლიდერი თქვენ ყავდათ ეთერში, ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები, სწორედ ამ ორი პარტიის ფასი კარგად იცოდა ბიძინა ივანიშვილმა, როცა 2011 წლის ოქტომბერში სწორედ პირველ რიგში რესპუბლიკურ პარტიას და ალასანიას თავისუფალ დემოკრატებს დაუკავშირა მისი პოლიტიკური პირველი ნაბიჯები. და სწორი აღმოჩნდა ის არა მხოლოდ საგარეო პოლიტიკური ვექტორის სწორად ჩერჩევის გამო, არამედ კვალიფიციურ პოლიტიკურ სუბიექტებთან ურთიერთობის გამოც. პარტიები, პოლიტიკა კონკურენტურ პარტნიორული რეჟიმია. როდის არიან ნამდვილი პარტიები, უფრო კონკურენტები, როდის არიან უფრო პარტნიორები, ამის გამოცდილება ჩვენ გვაქვს. ამასთანავე 2003 წლის 2 ნოემბრის შემდეგ ეს არის პირველი შემთხვევა, ახლა 2016 წლის ოქტომბრისთვის, როცა ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ჭეშმარიტად მრავალპარტიული პარლამენტი. კი, ბატონო დავით. 2003 წლის 2 ნოემბერს 7 პარტიამ, ხო, 7 პარტიიდან, კონკურენტუნარიანი პარტიიდან, ეფსმა საარჩევნო სუბიექტმა ძალიან მაღალი ბაშინ 7%-იანი ბარიერი გადალახა. ასეთვე ზოგს წაუყალბეს, ზოგს კარგად გაუყალბეს, შევარდნაძემ, აბაშიძემ ერთმანეთი აბალანსეს ქვემოქართში და აჭარაში გაყალბებით, მაგრამ ძირითადად მთავარი იყო ის, რომ მაშინ პირველ ადგილზე გასული სუბიექტის პროცენტი დაახლოებით 25-26 რეალურად არ აღემატებოდა. დღესაც ჩვენ გვაქვს ის ვითარება, რომ საქართველოში 6-7 პოლიტიკური პარტია არის ძალიან კონკურენტუნარიანი, არის ფლანგი დასავლური რესპუბლიკელების, თავისუფალი დემოკრატების სახით წარმოდგენილი, არის 17-18%-იანი ნიშა არა ევროპული, ანტიევროპული, ღია თუ ნაკლებად ღიათ დეკლარირებული, არადეკლარირებული პრორუსებისა, ეს საპირისპირო ფლანგი, და არის შუაში რაღაცა პოსტსაბჭოთა პარტია, როგორიც იყო მოქალაქეთა კავშირი. და ნახოთ, ქართული ოცნებიდან ჩვენ მივიღებთ ნამდვილ პოლიტიკურ პარტიას, დემოკრატიული ღირებულების მატარებელს, თუ იქნება დეკლარირებული ხაზი, როგორც შევარდნაძის მოქალაქეთა კავშირს ჰქონდა
რო დასავლური, მაგრამ რეალურად სისტემა და შემადგენლობა და მართვის სტილი არ იყო დემოკრატიული. პრემიერ-მინისტრმა გუშინ და ქართველ ხალხს ექნება არჩევანი ამაჩორის. პრემიერ-მინისტრმა გუშინ დეპუტატი თამას მეჭიაური ირიბად გააკრიტიკა და თქვა, რომ ადამიანების ადგილი, ვინ საგარეო კურს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს, საარჩევნო სიაში ესეთი ადამიანები არ იქნებიანო უცნობი საარჩევნო სიას გულისხმობდა. ამას თვლის თუ არა რესპუბლიკელები გამარჯვებად? მართალია არ არის გადაწყვეტილი, ვინ იქნება სიაში ქართული ოცნების, მაგრამ ირიბად ამაზე მინიშნება იყო. რეალურად და ობიექტურად აი ამ დაძაბული დაახლოებით ერთი კვირის მონაგარი და შედეგი ის არის, რომ ძალიან უცხინარი განცხადება მთავრობის რესპუბლიკელი წევრის პაატა ზაქარიაშვილის, რომ პარტია ქართული ოცნების დუმილი მას აკვირვებს, დიდი პერიპეტიების შემდეგ მაინც აღმოჩნდა დეტონატორი და პოზიტიური სწორედ პარტია ქართული ოცნების დაანონსებული ლიდერისთვის, გიორგი კვირიკაშვილისთვის. ის რესპუბლიკელებისკენ კი არ დგამს ნაბიჯს, ის დგამს ნაბიჯს კვირიკაშვილი, როცა ის მეჭიაურს და მის თანებს ემიჯნება და ამბობს, რომ მე რო თუ ვიქნები პარტიის ლიდერი, ეს ხალხი არ იქნება ჩემს გვერდით. ამით ის პრაქტიკულად საკუთარი პოლიტიკური გეზის, საკუთარი ევროატლანტიკური არჩევანის დამკვიდრებას ცდილობს საკუთარ პოსტსაბჭოთა პარტიაში. და კარგი, ბატონო დავით, რა მოლოდინი გაქვთ? ის ჯერ ვერ ჩამოყალიბდა. ამიტომ ეს კარგი არის სწორედ კვირიკაშვილისთვის. და თქვენ გაქვთ მოლოდინი, რომ ხვალ კი მოეჩვენა ცოტა, რომ ხელს უშლით პირიქით, მიუხმარები ვართ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ აი თქვენ თუ შეგიძლიათ გააკეთოთ პროგნოზი, რა ელის მართლაც ამ ჯგუფს, აი მეჭიაური თოფაძე ჯაჭვიანის დაჯგუფება, სხვალ არის ყრილობა ოცნების, მათ დაანონსეს ახალი სახეები და შეგიძლიათ თუ არა გააკეთოთ პროგნოზი კაფიო, რომ ისინი მართლაც არ იქნებიან, აღარ იქნებიან ოცნების რიგებში? თქვენი აზრი. არ იქნებოდა კორექტული ახლა კონკურენტი პარტიის მნიშვნელოვან რაღაცა ზეიმზე განახლების ანონსი არის, პრემიერი ამ პარტიაში ასეთ სპეციფიკა ეს პოსტსაბჭოთა პარტიებს ახასიათებს, ვინც არის ქვეყნის უფროსი, ის არის მიმ სახელმწიფო პარტიის უფროსი. იქნება ეს ივანიშვილი, ღარიბაშვილი თუ ახლა კვირიკაშვილი, თუ სულ არ იყო პარტიის წევრი კვირიკაშვილი რამდენიმე თვისე პრემიერობამდე. ნახოთ რა გამოუვა. ჩვენ პრინციპში მას გულშემატკივრობთ იმის მიუხედავად, თუ ჩვენი კონკურენტია. კონკურენტი არჩევნებამდე, არჩევნების შემდეგ ის ან პარტნიორი უფრო იქნება, ან კონკურენტი უფრო იქნება. მაგრამ ქართული პარლამენტი მისი 6 5 6 7 პოლიტიკური სუბიექტით წარმოდგენილი, როცა არც ერთ პარტიას არ ექნება უმრავლესობა ცალკე აღებულს, ეს კარგია. საქართველო მიდის კოალიციისკენ. ეს არის მთავარი შედეგი ჩვენი ამ 4-წლიანი საქმიანობისა. და ყველაზე კარგი სწორედ ეგ არის, რომ დღეს პირველად საქართველოს ისტორიაში ქვეყანას ყავს ორპარტიული მთავრობა, ქვეყანას ყავს მრავალპარტიული პარლამენტი და თვითმმართველობები და სამომავლოდ უკვე ცალ-ცალკე გასული პოლიტიკური სუბიექტები თავად წარუდგებიან ამომრჩეველს და ამომრჩეველი განსაზღვრავს, ვინ რა ღირს, ვინ მიიღებს სახელმწიფო მანდატს, ვინ მიიღებს ოპოზიციურ მანდატს და ვინ ვერ მიიღებს მანდატს საერთოდ პარლამენტში. ბატონო დავით, თქვენ ახლა ხშირად ახსენებთ ოცნებას კონკურენტების რანგში, თუმცა კონკურენტ პარტნიორებად დაასახელეთ ისინი. თქვენ ხვალ მიწვეული ხართ ამ მათი პარტიის ყრილობაზეც. მე მაინც მინდა დავუბრუნდე იმ, ასე ვთქვათ, რეჟიმს, ცოტა კონფლიქტების, რომელიც ამ კვირაში იყო და მე არ მაქვს მოლოდინი, რომ ასეთი დაპირისპირებები აღარ იქნება. თქვენ ეს ახსენით წინა საარჩევნო კამპანიით, ხომ? რომ მაინც მაგალითად თავდემები არიან, ალბათ თავისუფალი დემოკრატები მაპატიეთ არიან თქვენი კონკურენტები და შეიძლება ამითაც აიხსნას მათი, ასე ვთქვათ, კრიტიკა თქვენი მისამართ, მაგრამ პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი არჩევნებში არ მონაწილეობს. რით ახსნით მის გაღიზიანებას თქვენით? მე ვიქნები ძალიან კორექტული,
პრეზიდენტი არ მონაწილეობს არჩევნებში, პრეზიდენტი არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერი, მაგრამ ხანდახან პრეზიდენტს წაცდება ხოლმე სურვილი თუ მოთხოვნილება და მისი აპარატის თანამშრომლები ამას ასწრაფოდ აითვისებენ და ეთერში ლაპარაკობენ, რომ მოიქცეს ისე თითქოს პოლიტიკური პარტიის ლიდერია. თითქოს არაფორმალური პოლიტიკური პარტიის ლიდერია. შესაძლოა მარგველაშვილი ფიქრობს 2018 წელზე, მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე. შესაძლოა მას უნდა ბიზინა ივანიშვილს დაუმტკიცოს, რომ 2013-ში კი იყო ივანიშვილის არჩეული და ხელდასმული პრეზიდენტად, მაგრამ აი 2018-ისთვის თავად პერსონალურად პრეზიდენტი მარგველაშვილი. მაგრამ თქვენ რატომ შეგარჩიათ სამიზნედ? მე ლოგიკას ვერ ხვდები. თქვენ რატომ შეგარჩიათ კრიტიკის ობიექტად? არ ვიცი, ეს მას უნდა კითხოთ, იმიტომ რომ მე გაკვირვებული ვარ, შესაძლოა იმის გამო, რომ სწორედ ჩვენ მივანიშნეთ მას და ჩვენ საზოგადოებას, რომ პრეზიდენტი საპარლამენტო რესპუბლიკაში და საქართველოს საპარლამენტო რესპუბლიკას გავს მისი კონსტიტუციით, არის მორალური ლიდერი, საკადრო საკითხებში პარლამენტთან თუ მთავრობასთან მნიშვნელოვნად ჩართული, კონსტიტუციის გარანტი. მე მას პარლამენტში მოსვლის ზო ძალიან ბევრი თბილი სიტყვა უთხარი პარტიის ფრაქციის სახელით და შევახსენე ორი დიდი გერმანელი, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პირველი პრეზიდენტი ხოისი, რომელმაც თქვა ლიბერალი კაცი იყო თავისუფალი დემოკრატი გერმანელი, რომელმაც თქვა, რომ ზნეობრივი წრთობა არის პოლიტიკოსისთვის უმთავრესი, და დღევანდელი მოქმედი პრეზიდენტი გაუკი, დისიდენტი აღმოსავლეთ გერმანიიდან, რომელიც ასევე ძალიან ავტორიტეტული საზოგადო მოღვაწეა და მორალური ლიდერია გერმანიის. და შესაბამისად ჩვენ მას უსურვებთ, რომ სწორედ აი ამ დიდ ფიგურებზე ქონოდა სწორება და არა კონკრეტული პოლიტიკის კეთება არაფორმალურ გარემოში. ჩვენ არაფორმალური ვითარებები არ გვინდა. საინტერესო მდგომარეობა გვაქვს. ის ახერხებს ამ მორალური ლიდერის როლის შესრულებას, ბატონო დავით. ახერხებს იმას, რაც თქვენ მას უსურვებთ. მორალური ლიდერის როლის შესრულებას და კონსტიტუციის გარანტობას მოახერხებს ან ვერ მოახერხებს იმის მიხედვით, ის პოლიტიკურ პროცესებში, როგორც არაფორმალური პოლიტიკური პარტია, მიიღებს მონაწილეობას თუ არა. თუ ის იქცევა როგორც არაფორმალური პოლიტიკური პარტია, ის აკნინებს საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტობას, კონსტიტუციის გარანტობას და ხდება პოლიტიკური პროცესის ყოველდღიურობის მონაწილე, რაზეც მაღლა უნდა იდგეს პრეზიდენტი. ჩვენ ამას ასე ვფიქრობთ. თვითონ ეთყობა ყოველთვის ასე არ ფიქოს. მე მას წარმატებებს უსურვებ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ღიმილის მომგრელი იყო. ეს არ იყო ჭკვიანური სვლა მისი მხრიდან, რომ რესპუბლიკელები და მეჭიაური რაღაცა დემოკრატიასთან, ინსტიტუტებთან მიმართებაში ერდონეზე დაასახელა, დააპირა. რესპუბლიკური პარტია იყო ერთადერთი პოლიტიკური პარტია პრეზიდენტის მართველობის პირველივე წელს კოალიციაში, რომელმაც ღია თქვა, რომ პრეზიდენტი ინსტიტუტი არც წერი არც მეგობარი. რესპუბლიკური პარტია არ გაიზიარა, და ჩვენ რა თქმა უნდა პრეზიდენტმა მარგველაშვილმა, ვაშინდელი პრემიერ-მინისტრი, ძალიან პოპულარული კოალიციის ლიდერის ბიზინა ივანიშვილის სურვილი, მთელი კოალიცია ყვა მას მაშინ, რომ აი პრეს სასახლიდან გამოვიდეს და ცუდად იქცა. ჩვენ არ ავხევით ამ პროცესს. სწორედ მე ვთქვი მაშინ, რომ დათო უსუფაშვილმაც ყველა ჩვენ რესპუბლიკელები ამბობდით, ინსტიტუტია კი რესპუბლიკელები ნამდვილად ყველაზე ნაკლებად იღებდნენ ამ პროცესში მონაწილეობას, ამიტომ აქიდან გამომდინარეობს ეს გაკვირვება. ამიტომ გაუკვირდა ყველას, რომ თქვენ აგირჩიეთ, რომ ამიტომ მე ვფიქრობ, შესაძლოა ის ფიქრობს მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებს. ამიტომ მე მგონია, რომ დღეს მთავარი არის, რომ პრეზიდენტი, რომლის საგარეო პოლიტიკურ კურსში არავის ეჭვი არ ეპარება, მას უნდა ევროკავშირი, მას უნდა ნატო, მას ისევე როგორც რესპუბლიკელებს, ისევე როგორც თავისუფალ დემოკრატებს, სწორედ უნდა დემოკრატიული მოდერნიზაცია. ჩვენ რესპუბლიკელები ეს ჩვენი სავიზიტო ბარათია, ასე ვიქცევთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. კარგი იქნება, თუ ჩვენ მივიღებთ
კარგ კონკურენტულ გარემოს და მომავალ პარლამენტი იქნება ძალიან საინტერესო. შავბნელი პოლიტიკური ფსევდო პატრიოტული პრორუსული ძალები სხვა დროს გავაგრძელოთ. ლაპარაკი, ბატონო დავით, დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.